პოზიტიური მოლოდინია, ყველაფერი იქნება კარგად. სოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუკნარში, სადაც ორ ნაწილად გაყოფილი სოფლის მოსახლეობა ერთმანეთს ზღეების განვალობაში უპირისპირდებოდა, ერთმანეთს შეხვდა. შეხვედრა წარმატებით დასრულდა და შეთანხმებაც შედგა. თავი აქ ახლა იმაზე ვილაპარაკოთ საქმეზე, ჩვენ გაგვინდა რას ვითხო თქვენ კონკრეტულად, უფრო დეტალებში თქვენ რა გვინდა და რას ვითხოთ და რისთვისაც ეს ყველა მოიცით, უფრო კონკაფიოთ განსაზღვროთ რამოთხოვნები გაქვთ თქვენ, ჩვენ რამოთხოვნები გვაქვს და ასე შევაჯროთ ერთმანეთს. დღეს ყველას ვიცით რა მდგომარეობა შეგვექმნა, მართლა თქვენ კარგად აღნიშნეთ, არაფრიდან დაიწყო ეს ყველაფერი და ჩვენ წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში რომ ასე კი არა, ასე ვიდექით და დღეს ჩვენ შორის პოლიცია დგას. ეს ჩემი ყველაზე დიდი სიცხვილი ჩემთვის ეს არის. ქალბატონ მარიკას ჩემ მასალებს თვალებში ვერ უყურებ იმის გამო რომ თურმე 10 წელი მარიკა მასწავლებელმა მაბატი ამას რომ ტყუილდით მასხორა რომ მე ქართველი არ ყოფილვარ თურმე 10 წელი სკოლაში მასწავლა მე არ ვარ ქართველი და არ მინდა დავასახელო ის პირები ვინც არიან რომ ჩემ ქართველობა დააყენეს ეჭქვეშ და მე მინდა მარიკა მასწავლებელს შევეკითხო თუ ქართველი არ ვიყავი ვეფხის ყავსას რატომ მიკითხავდი და რატომ აზე პირებიერდი თან არაზროს ასეთი კონფლიქტი ამ სოფელში არ ყოფილა ერთი შეურაცხყოფაც კი ამ ხრივ ან სკოლის მასწავლებლებიდან სკოლიდან გამოდი რომ ბავშვისთვის რამე ექნა ჩვენ არ აგვაქვს შესარიგებელიც არ აგვაქვს არაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვენდური. მე ბეტო შენთვის, ნუ გზარისთვის აგერა, ჩემს ხელში გასტილები ხარ. ჩემი შვილები ხარ, ჩემი ძლია სიცოცხლე დავწყო. მე შენ ვერ უნდა დაგინახო, სადმე წინ წამოსული, ისე ჩემთვის დამთავრდება ის დღე. თქვენ იცით რა გიყირხართ ჩემთვის. ასე გულში ჩავხედოთ ხალხო ერთმანეთს, ხო იცით ჩვენი გული, ვისაც ველაპარაკები. შეხო ბეტო მოდიოდი სტუდენტი იყავი და პირველად ჩემთან მოდიოდა მე ნახულობდი დედაშენს. შეხო იცი შენი სკოლის ფასი. ამ სოფლის ფასი ყველა ჩვენ საწავალ, ჩვენ ერთმანეთის გარეშე არ ისეც არ ვარგივართ ხალხო, ჩვენ არ გვყავს ერთმანეთზე უკეთესი არავი. ნუ ავყობით ამ სხვის სიტყვას, მე მეტი არაფერი არ ვიცი. მე და ჩემი და შენი მხარი აქ არ არსებობს. აქ არის ჩვენი სოფელი. აქ დავარ ჩვენ. შიდა შიდა თავისი. ყველა თქვენთაგან უდიდეს პატივისცემს იმ პირველსავე დღესვე მეორე მხარეს დავინახე, აი ჩემი გურულები და გადმოვედი და აი რა გვაქვს ერთმანეთთან გასაყოფი მეტი. რწმენა ურწმუნოების გვეშინოდეს, თორე რწმენის რაც აი ხარ, ერთი რამ რაც მინდა მიხსნა რომ ეს იყო პროვოკაცია, კარგად დაგეგმილი. თქვენ დაინახეთ ის სიყვარული, რაც ორივე მხარეს ამ სოფლის მაცხოვრებლების ერთმანეთის მიმართ აქვს. ეს სიყვარული ყოველთვის გამოიმარჯვებდა, ამ შეხვედრის გარეშეც გამოიმარჯვებდა ეს სიყვარული, იმიტომ რომ სიყვარულს ვერ დამალავს ადამიანი და თქვი კიდეც რომ ჩვენ გარამარტო, იმიტომ რომ აქ ცხოვრობდა სხვა წასავალი არ გვაქვს, ჩვენ არ ვარგივართ ერთმანეთის გარეშე. ის სურვილი არის რომ ყველაფერი დაალაგდეს ის რაც ვიცხოვროთ როგორც ძველად და ადრე ცხოვრობდით, ძმურად, მეგობრულად, ასე ვიყავით შეხმატკბილებული. მე 78 წლიდან ვარ ბუკნარის კვიდრად ვითლები, აგერ ჩემი შვილები აქვს და ბადილები, გაზდილები. ამ ხალხთან დიდი სიახლოვე და სიყვარული გვაკავშირებს და გვინდა რომ იყოს დალაგებული სახელმწიფოს მხრიდანაც, სახელმწიფოს დონეზე მიიღონ ჩვენმა შვილებმა სწავლა განათლება, შვილიშვილები მყავს და მინდა რომ ასეთ წესიერად ვიცხოვროთ ამ სოფელში. ვფიქრობ და ვიმედოვნებ რომ ეს იქნება სიმბოლო და ეს იქნება დასაბამი ჩვენს ქვეყანაში მარადიულად მშვიდობიანი თანაცხოვრებისა და ურთიერთპატივისცემისა. ჩვენ ძალიან დიდი ისტორიის, კულტურის ქვეყანა ვართ და როგორც ისტორიულად მრავალფეროვნები ცხოვრობდით ამ ქვეყანაში, ასევე უნდა გაგრძელდეს და გამტკიცეს ჩვენი მშვიდობიანი ურთიერთობა. ულოცავ ყველას და პირველ რიგში ულოცავ ამ სოფელს. მუსლიმ მრევლის მოთხოვნა მისცემოდათ ლოცვის უფლება შესრულებულია. ერთობლივ შეხვედრაზე ქრისტიანი მრევლის წარმომადგენლებმა გაიმეორეს, რომ მათ ლოცვას არავინ უგრძალავს და მხოლოდ სოფელში მეჩეთის აშენებას ეწინააღმდეგებოდნენ. თუმცა მუსლიმი თემის განცხადებით ისინი არც მეჩეთის და არც მინარეთის აშენებას არ ითხოვდნენ. რა თქმა უნდა, მზად ვარ და მე ყოველას მაგას მოუწოდებდი წამოწყებული თაფუძველი და რომ იყოს შერიგება და იყოს სტაბილურობა სოფელში და რაიონში. აი აქამდე რაც ათი თვის წინ იყო ის სიტუაცია, კიდე რა თქმა უნდა, მოლა
მეჩეთის აშენებას არ ვითხოვთ, რაც არის ამჟამად ესმე გვაკმაყოფილებს, თუ რამე სიგნით კეთილმოწყობა იქნება, რა თქმა უნდა მოვაწყობთ, მიშენებას არაფერს არ ვაპირებთ, არც მინანდრის არ ვაპირებთ. ეს შეცდომა, რაც მოხდა ორივე მხრიდან, რაღაც რაც შეგვეშალა, ერთმანეთს ვაპატიოთ და უბრალოდ უნდა ვიყოთ აუცილებელი, ეს გამორიცხულია სხვანაირად. ან მუსლიმი თემის წარმომადგენელი ჩავწერა და ისინი თანახმა არიან იმაზე, რა პოზიციაზე. ხო, ველოდებით, რომ შევრიგდეთ. ანუ არავითარ მეჩეთს არ ვითხოვთ, არავითარ მოვლას, უბრალოდ მოგვეცეს საშუალება, როგორც თქვა. მაგის არ შეგვიზღუდია, მაგრამ წარ რაღაცნაირად. ყველი პოზიცია რა ამ შემთხვევაში? ილოცონ კაცო, ილოცულობდნენ და ეს რატო ჩვენ რაზეც ისინი ამბობენ იმაზე, იმას ჩვეულებრივი თანახმა ვიყავით. ეს რატო ასე აგვერია ეს ყველაფერი არ ვიცი. შეხვედრას გურის მაჟორიტარი დეპუტატი ვასილ ჩიგოგიძე, სულიად საქართველოს მუფტი, ადამ შანთაძე და მართმადიდებელი სასულიერო პირები, ასევე ქართული ოცნების წარმომადგენელი ნინო წილოსანი ესწრებოდნენ. ამ სამი დღის გამისტელება მაბიჭება ხალხი გაარდენა, სულ სხვა აზრიც ადებულია, მე მიგდაბეჭდები. ეს მოხდა სოფელში რაღაც პატარა გაუგებრობა და მადლობები და გადაუხადოთ, ხერ შეხვდაო, კიდევ გეუბნები, რომ ამას არ მოყვა გამოწვევა, რაღაცა ჩუბი, გაუგებრობა, ეს იყო მოთმენა და სწორი შეგნებული ზაქციები. მადლობები და გადაუხადო, ამიტომ გააკეთეს ეს გამოები და აქ აზრი ჩადებული რა, ესეთ რაღაც არ გამოიმორჯეს საქართველოს სხვა სოფლებში. კონფლიქტი ბუკნარში ადგილობრივი მოსახლეობის ორ სხვადასხვა სარწმუნოების მიმდევარ ნაწილს შორის დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში დაიწყო. თუმცა საშიში ფორმა რამდენიმე დღის წინ მიიღო, როცა ქრისტიან და მუსლიმ მორწმუნეებს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. დღეს 15 იანვარს კი შეხვედრა და მოლაპარაკება შერიგებით დასრულდა.